შენ ჩემი მეზობელი როსტომი ხო იცი? კი რა, ვარ ვიცი. რა ხდება, ხომ მშვიდობა ვარ? გუშინ დამირეკა დილაზე და მითხრა, რომ 1 საათი მოხმარება მინდა მომეხმარეო თუ გძალიო. ისე მიწა მაქვს მოსაჭრელი, მოსასწორებელი და კაი კირკა თუ გაქვს წამეიღე თან. მიწა ქონა მოსაჭრელი? რას აკეთებ და რას ასწორებ? ევედით მერე იმან ნაფართქა წამეიღო ლომი რაღაცა, ხო, მე კირკა წევიღე და მივდივართ ახლა და ეს სასაფლაოებს რო გაცდები იქითკენ აქ რაღაცა ადგილი და ალბათ მე თქვი გზა უნდა შეიყვანოს ან რაღაცა ღობეს აკეთებს თქო და მივდივართ ახლა და რომ მიუახლოვდით სასაფლაოს, ხო, და გოდუხუია სასაფლაოსკენ და არის იქანა გზის პირას ალმატურები თქონა მონიშნული რაღაც ტერიტორია და აქანა მინდაო ესე მოვასწორო ჩემთვის ადგილი მინდაო ისეო რომ არავინ იმას აქნას დამასწროს ახლა ხო იცი ეხარხი პანტაპუტი გვტებაო და მე მომიწევს რაღაცა ბოლოში ისეო ადგილიო და არ მინდა აქანა ჩემიო გზის პირასო, ხო, და მომეხმარე გავასწოროთ ესო და მოვჭრათო. რა მოვჭრათო რაიო, თავისთვის იმზადებდა ადგილს სასაფლაოზე? ო, თავისთვის უნდა და რომ მოვასწორეთ ახლა ეს ადგილი მოვჭერით მიწა. მერე სახლისკენ რომ მივდიოდით ის სასაფლაოებზე ერთი სურათზე ქალი მეცნო, ხო, და მე უთხარ ეს ქალი როდის მოკვდა თქო და არა მაგე ცოცხალიაო, მაგანო ქვაზეო წინასწარ დაიხატა თავი. ე წინასწარ დახატვა აღარ გამიგია მე. მერე რომ მივედით მის სახლთან მეუბნება შემოდიო ერთი ბოთლი ღვინო დავლიოთო ეს ნაშრომი დავლოცოთ. რა ნაშრომი, სასაფლაო რო გიიმზადა ის უნდა დაგილოცავათ. ხო, მერე დავჯექით დავლიეთ და მერე მე უთხარი მართალია წინასწარ გაამზადი ადგილი, მაგრამ ერთი 100 წელი არ დაგჭირებოდეს თქო.